მოვედი 93 წელში აქეთ. საწარმო უკვე დაკეტილი იყო, აღარ ფუნქციონირებდა არაფერი. ერთი ამ სოფელში ხა სკოლა ფუნქციონირებს 9 წლიანი და ჩემი ექიმის ამბულატორია. მე უბნისმედდა ვარ სოფელში. შესაძლებელზე მეცაც კი ვაკეთებთ. როგორ ავთქვა, იმიტომ რომ პირობები ნამდვილად არა გვაქვს ამბულატორიაში, რო ვთქვა ისეთი პირობები გვაქვს, არაფერი, ვერც კი გაჩვენებთ ისეთ მდგომარეობაში აიქაურობა და მაინც მუშაობთ, ვეხმარებით, პირველადი დახმარებაა თუ დანიშნულება, ყველაფერი ყველას უკეთდება, მე მგონი მომდურავი არავინ არ აკვავს და აქ მეზობელი სოფელია ციხიჯვარი ბერძნების და იმათი ნაცნობობით თუ ცნობით როგორ ავთქვა, ყველა თითქმის აქედან საბერძნეთში გაიკრიფა. მაშინ ვეც ახალგაზრდა ვიყავი და ჩემი მეუღლეს და ჩვენ საბერძნეთში წავედით. გაჭირდება რომ საქართველოში ამის გამო მოგვიწია ძალიან ბევრი ოჯახს აქედან წასვლა სოფლიდან. თენა საქართველოსაც როგორც ვიცით, ესე ხდებოდა და მანამდე უფრო უკეთესად იყო ცხოვრება შედარებით, რა თქმა უნდა. мама აქ მუშაობდა, ადეზიტის ქარხანა იყო, აქ ქვას ჭრიდნენ. და რაღაც გამოდიოდა და მე რაღაც გამოვიდა. წავედით საბერძნეთში, უკვე 23 წელი, 24 წელი წადია. ყოველ ზაფხულს ჩავოდივართ დასასვენებლად ადეზიტში, შორებრივად. კი საბერძნეთში ვიდივარ ყოველ სეზონზე, ანუ ზაფხულს რა და სამუშაოდ ძალიან ბევრი ვართ ესე ამ სოფლიდან. ახალგაზრდები ძირითადად მუშაობენ ბაკურიაში, გადადიან ან აქ ხეტყეზე, რა მწირმა სამუშაოებს, რასაც რაც გამოჩდება ხუციშვილობა ეს რა იქნება.